უფლებადამცველი ნიკოლოზ მჟავანაძე კულტურის სამინისტროს შიდა აუდიტისა და მონიტორინგის სამსახურის საქმიანობის შესწავლას მოითხოვს. მისი განცხადებით საქმე ეხება სხვადასხვა კომპანიებთან დადებულ ხელშეკრულებებსა და ამ დროს დაშვებულ შეცდომებს. უფლებადამცველი აღნიშნავს, რომ წერილი პროკურატურაში ერთი თვის წინ გადააგზავნა. აღნიშნულ საქმესთან დაკავშირებით კი პროკურატურამ საქმე ფინანსურ პოლიციას გადასცა. ფინანსურმა პოლიციამ თავის მხრივ საქმე კულტურის სამინისტროს შიდა აუდიტისა და მონიტორინგის სამსახურს. ყველაფერი არ ახლავს ამ ხელშეკრულებებს და იქნება ეს გუშინ ჩვენ დაგვიკავშირდა შიდა აუდიტისა და მონიტორინგის სამსახურის მთავარი სპეციალისტი და აგრეთვე გითხრა, რომ ჩვენთვის აჯობებდა, რომ რაღაც ამ საკითხთან დაკავშირებით შევჩერებულიყავით, იმიტომ რომ მაინც ვერაფერს ვერ ვიზამდი და მოუწოდებთ ბატონ გურამ ოდიშარიას, რომ მიიღოს ზომები ამ დეპარტამენტის თანამშრომლების მიმართ, ფინანსურ პოლიციას მოუწოდებთ, რომ დააჩქაროს გამოძიება და ნუ დაეყრდნობა ამ დეპარტამენტის.